ავშთოვანებული, ისე ანუ ისე მომეწონა, ავშთოვანებული კი არა, გახადებული, გავგიშთვნა. დღეს 6 საათზე გავიღვიძე და ნახეთ რა ლამაზი დილა გათენდა შუაგულ შვეიცარიაში. ჩვენიერ განწყობაზე ვარ. მიუხედავად იმისა, რომ ესე ადრე ავდექი. დღეს საინტერესო დღე გველის და ერთად აღმოვაჩინოთ შვეიცარია. ამჟამად ვიმყოფები ქალაქ ლოცერნში. ეხლა ვარ თბილისის კორპუსზე და მოდი ცოტა რამე მივირთვოთ და წავიდეთ. გეგმა ესეთია. ლუცერნიდან უნდა ჩავიდეთ ცერმატში და გზას უნდა გავიაროთ 20 შვეიცარიული სოფელი. გზაში დაახლოებით 3 საათი დაგვჭირდება. აბა გავედით. ჩემთან ერთად დატკბით ამ ულამაზესი ხედებით. ხო გაგიგიეთ შვეიცარიის ალპები? ეს სწორად შვეიცარიული ალპებია. ზღაპარში მოგზაურობას ჰგავს. აქ შეგხვდებათ ჩანჩქერები, ტბები, მდინარეები, მთები და ულამაზესი სოფლები. ეს მე მგონი სვანური კოშკია. ვა, ნამდვილად გავს. შეიძლება სვანები აგეც ცხოვრობენ? ეს ქალაქი ჰოსპიტალია. თუ თხილამურებით სრიალი გიყვართ, ეს ქალაქი თქვენთვისაა. მთელი გზა ესეთი სილამაზეები გვხვდება და ამასობაში გზაც დასრულდა. მოვადექით ესეთ ადგილს. აქ თურმე მატარებელი უნდა მოვიდეს და წარმოიდგინეთ, ჩვენ ჩვენი მანქანით მატარებელზე უნდა ავიდეთ. ესეთი რამე საერთოდ სადმე გინახავთ? მატარებელს გარდა ჰყავს მანქანები. და ჩვენც დავიძარით. ეხა უკვე მატარებელზე აღმოჩნდებით. მანქანა უნდა გავაჩეროთ და მატარებელი მიგიყვანს დანიშნულების ადგილამდე. There is no life I know to compare with your imagination. Living there, you'll be free. დაახლოებით 15 წუთიანი მგზავრობის შემდგომ მივედით ბოლო პუნქტამდე. აქ გადმოვედით და გავდექით გზას. Come with me, and you'll be in a world of pure imagination. Reach out, touch what was once just in your imagination. ეს ის ცნობილი მატარებელია, რომელიც შვეიცარიულ ვიდეოებში ხშირად ჩანს. Feel a little trepidation. Sometimes these things don't need არა, შეიძლება მგლებით იყვნენ აქო რა. explanation. აბა როგორ მოგწონთ შვეიცარიის სოფლები? ძირითადად ესეთი ხის სახლებია. Simply look at them and view it. Somebody to hold. წარმოიდგინეთ, აქ ზამთარში რამდენი თოვლია. All we really need. Nothing else to it. ძირითადად მთებზეა სახლები აშენებული. Come მაინტერესებს ეს ყველაფერი, რა მე ადგილს თუ გაგონებთ. in a world of pure imagination. Take a look and you'll see into your imagination. We'll be the world of my creation. What we'll see will defy explanation. ხედავთ, სად არის სახლები აშენებული? ასე მგონია, ადგილს არ კარგავენ. And view it. Anything you want to do it. Wanna change the world? There's nothing to it. There is no life. და როგორც იქნა გამოჩნდა მატერჰორნი, ერთ-ერთი ყველაზე ცნობილი და შანბეჭდავი მთა მსოფლიოში და ეს მდებარეობს ალპებში, შვეიცარიის და იტალიის საზღვარზე. წარმოიდგინეთ, შვეიცარიაში რო დაიწყებს სრიალს, შეგიძლია იტალიაში ჩამოსრიალდე. მისი სიმაღლე დაახლოებით 4500 მეტრია. With ესა პატარა სოფელი, სადაც უნდა დავტოვოთ მანქანა და მატარებლით გავაგზავნოთ გზა. In ეხლა ვიყოფები ალპებში. ეს ბოლო პუნქტი არის, სადაც მანქანით მოვედით. ახლა მატარებელს ვამატებთ. მატარებლით ავალთ ყველაზე მაღალ დაფენას. მოგეწონებათ, ამათ არხის დალაიქება და გამოკომენტარება არ გავუწყდეთ. Be shy. It's ჩამოდგა ჩვენი მატარებელი. a little trepidation. როგორც ხედავთ, ბევრი ხალხი არ არის. როგორც ჩანს, დილით უკვე ყველა წავიდა. დაახლოებით 9 საათი ვიმგზავრეთ მატარებლით. If you want to view paradise, მატარებელში და დეკოს მოთხოვ და გზა ნახეთ რა ლამაზია. Somebody to hold on to. It's all we really need. Nothing ჩამოვედით სოფელ სემრატში. ქართულად სემრატი, ესე გამოითქვის. სემრატი იმითაა გამორჩეული, რომ შეგიძლიათ ფეხით მიხვიდეთ მთამდე. Come with აბა დავათვალიეროთ, როგორც ხედავთ, ხალხი ბევრია. მიუხედავად იმისა, რომ მაისია, თოვლი ისევ არის. imagination. Take a look and you'll see into your imagination. We'll ეხლა მივდივართ საბაგიროსკენ, რომ აღვაუჩნდეთ მატერჰორნის მთაზე. The world of my creation. What we'll see. სამწუხაროდ ღრუბელმა დაფარა. Explanation. საბაგიროთი არ გაგვიშვეს, რადგანაც მთაში თოვს. სამწუხაროდ ვერ შევძელით მთაზე ასვლა, თუმცა ნახვა მაინც მოვახერხეთ. ეს იცით რომელი მთა? ტობლერონის შოკოლადზე რო არის დახატული. Change the world. There's nothing to it. There is no life I know to compare with pure imagination. Living there, you'll be free. აგერ ნახე. შემდგომ გემრიელად მივირთვით. Come with me, and you'll be in a world სოფელის დავათვალიერეთ. imagination. Out touch what was once just in your imagination. Don't be shy, it's alright. ვარ ვაგზონაში კუბიკის A little trepidation. Sometimes these things don't need explanation. ძალიან ბევრი კილომეტრები გამოვიარეთ ამ ყველაფრის სანახავად და ნამდვილად ღირდა. Paradise. ეხა უკან ბრუნდებით მანქანასთან. ეხა სულ სამი სასტუმრო დარჩა და მერე მივფრინავთ. ანუ არ შთოვანებული, არ შთოვანებული ისე ანუ ისე მომეწონა, არ შთოვანებული კი არა, გახარებული, გავგიშთი და აი ეს მომეწონა და ჩემო ის დიდი ყავს მაჭარი და მოდით ეხა ველოდებით ღვთის სწავლა მატარებელი აგერ უკაცაა შეძლებით თუ გინდათ და And you'll be და აქედან აგერ შეძლებით თუ გინდათ აი თუ გინდათ კიდე მეორე ჯერ გინდათ აი and you'll კომენტარებში დაწერეთ უბრალოდ კიდე მეორე და ავალთ აგერ როცა ჩემ დაბადებასთან იქნება და მისახება ეხა არ გუშის თორე ეხა ჩავაბურდი და ავდოდი what we'll see და will define ვარეთ პირველ ვიდეოში უბრალოდ ეს ნანახი ჯერ იმაში ხებას და მე ამ ვიდეოს ეს სერიის ვიდეო დაიდება შედარეთ შეუძლებელს ვიდეო anything you want to do it. Want to change the world, რაღაცა უნდა thing to it. და ეგოთება გადახდა პროცესი. I know to compare with pure imagination. Living there, you'll be free if მე თოვლის მომწონს და მწონებს. ესეთი ძალიან ბევრი ვიდეო გაქვს, აი ეს. აი, აგერ მშვენიერეს ქალაქში ვიყავით, შიკაგოს ქალაქში. Just in your imagination. Don't be shy, it's alright if you feel ეხა მივდივართ შემდეგ სასტუმროში. არც თუ ისეს შორს ამ სოფლიდან. these things don't need explanation. If you want to view paradise, simply look at them and view it. Somebody to hold. და ამით გამშვიდობებით შემდეგ ვიდეომდე. არხი გამოიწერეთ და დალაიქეთ. თუ მოგწონთ ვიდეო და მიკომენტარეთ.